მარხვა არის ანგელოზთა საქმე და ყოველი სათნოების დედა. გრიგოლ ღვთისმეტყველი. მარხვის, ესე იგი, მარხვით მოსეს ღმერთს ესაუბრა, ხო? მარხვით ელიას ზეცა დავიდა, მარხვით დანიელმა ლომები დაამშვიდა. რატომ ეხლა მარტო, ესე იგი, სწორად ხორცი, აი სწორედ ხორცი რატომ არ შეიძლება, ხო? ნახეთ მეგობრებო, ჩვენი მართლმადიდებლური სწავლებით ხორცის თავის არიდება, ხო? ანუ რამდენიმე, ესე იგი, ღრმა თავის დატვირთვა აქვს და მნიშვნელობა. პირველი, ხორცი ყველაზე, ასე ვთქვათ, მაძღარი და გემრიელია, ხო, საკვები, ხო? მისი უარყოფა ხორციელი სურვილების დამორჩილებაა. მეორე, სამოთხეში დაცემამდე ადამი და ევა